მაია მიმინოშვილის თანამდებობიდან გათავისუფლებამ უფრო ზუსტად კი ამ ფაქტის თანამდებმა მოვლენებმა რამდენიმე საინტერესო ტენდენცია გამოკვეთა. Პირველი, განათლების სამინისტროს საკადრო პოლიტიკას უკავშირდება. გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელად პოლიციის აკადემიის აწყვეტ ყოფილი რექტორის ხატია დეკანოიძის დანიშნვამ კიდევ ერთხელ დაადასტურა. Განათლების სამინისტროს შინაგან საქმეთა სამინისტროს დანამატია და თანდათან თვითონაც ძალოვან უწყებად ყალიბდება. Принципში ეს ტენდენცია ჯერ კიდევ 2009 წლიდანაა შესამჩნევი, როდესაც განათლების საკითხების საუკეთესო სპეციალისტებად საჯილო ახსრულების ყოფილი მინისტრი შაშკინი და მისი მოადგილე კოკა სეფერთელაძე გამოცხადდნენ. ყველაზე ფართომასშტაბიანი რეფორმა, რომელიც ამ წყვილის საქმიანობას უკავშირდება, საჯარო სკოლებში მანდატურების გამოჩენაა. საიდუმლო არ არის, რომ წესრიგის დამცველებად გამოცხადებული მანდატურები, რომელთა ცოდნაც სკოლის შესახებ იმავე პოლიციის აკადემიაში მოსმენილი რამდენიმე კვირიანი ლექციების კურსით ამოიწურება, მასობრივად იკავებენ სკოლის დირექტორების თანამდებობებს. იმავე ტენდენციის ნაწილად შეიძლება ჩაიცვალოს შინაგან საქმეთა მინისტრის გახშირებული შეხვედრები პედაგოგებთანაც. მართალია, ამ შეხვედრებს როგორც წესი დიმიტრი შაშკინის ესწრება, მაგრამ ეს უფრო ეტიკეტის საკითხია და არა მისი მნიშვნელობის ხაზგასმა. Მეორე ტენდენცია პირველის უშუალო გაგრძელებაა. დღეს ხატია დეკანოიძის ახალ თანამდებობაზე წარდგენამ კარგად აჩვენა. Განათლების მინისტრს პოლიციელებთან ბევრად მეტი აქვს საერთო, ვიდრე განათლების სფეროს სპეციალისტებთან. რიტორიკაც კი მსგავსია. მინისტრის და ცენტრის ახლად დანიშნული დირექტორიც აუდიტორიას საკუთარ პოზიციას ალეგორიების გამოყენებით უხსნიდნენ. მე მესმის, რომ ახლა რასაც ვილაპარაკებ, მე ძალიან ბევრი ადამიანი ცინიკურად ამას შეხედავს, მაგრამ მე ამ წუთისთვის მიმართავ თქვენ და მიმართავ მშობლებს და არა ეს ეწოდებულ ექსპერტებს, რომელიც მე ეწდებიან ჩემი სიტყვების ფრაზირების გაკეთებას. მაგრამ მე მარტივი მაგალითს მოგიტანთ. Არის დიდი ოჯახი, რომელიც 7 წლის წინ ოჯახში ცხოვრობენ ბავშვები, მშობლები, ბებია, ბაბუა, შვილიშვილები, დიდი ოჯახია, ძალიან დაქვს სახლი. 7 წლის წინ გააკეთა ამ ოჯახმა რემონტი სასადილოში, იმიტომ რომ მთელი ოჯახი ამ სასადილოში იკრიბება და შეიქმნა კარგი პირობები ოჯახისთვის, საუკეთესო პირობები იმ მომენტისთვის. ماشي, წყალი ჩამოდიოდა ჭერი და პრობლემები იყო. გაკეთდა რემონტი. მან გავიდა 7 წელი. ახალი ტექნოლოგიები შემოვიდა, ახალი ტექნიკა და ოჯახმა მოიფიქრა, რომ მოდით გავაუმჯობესოთ ჩვენი სასადილო. მოდით გავაკეთოთ უკეთესი, აი ტექნიკა დაუმატოთ. და დაუძახა დიზაინერს, დაუძახა სამშენებლო კომპანიას. დიზაინერმა გაზომოთქვა, რომ პრობლემა არ არის, გავაკეთებ. სამშენებლო კომპანია მიიღო დავალება ოჯახის. ერთ-ერთი ხელოსანი, რომელიც მუშაობდა ამ სამშენებლო კომპანიაში, რომელიც იყო გამოცდილი, დიდი ხანია მუშაობდა, კარგი, არ ვიტყვი ერთადერთი, მაგრამ კარგი ხელოსანი. თქვა, რომ მე ამას არ გავაკეთებ. მან თქვა, რომ მე არ ვეთანხმები ამას. მაშინ სამშენებლო კომპანია მოიყვანა და უთხრა ოჯახს, რომ აი, თუ შეიძლება განუმარტებ, უკეთესად იცოდეს, იმიტომ რომ ჯობია, რომ კონსენსუსი ყველა საკითხი მოგვაქვს. ოჯახმა უხსნა, რომ მე მინდა ეს. მაგრამ ჩენებელმა ხელოსანმა თქვა, მე ამას მაინც არ გავაკეთებ, რომ მე სამ. მაშინ სამშენებლო კომპანიას ჰქონდა ერთადერთი შესაძლებლობა, რომ შეეცვალა ხელოსანი. ალეგორიას თქვენ მიხვდით. ოჯახი ეს არის ის, ვინც ახლა აქ არის, ეს არიან რექტორები, ეს არიან სკოლის მასწავლებლები, დირექტორები, ბავშვები და ასე შემდეგ. თქვენი მოთხოვნა იყო 3-4 წელიწადში ჩვენ ჩავატაროთ რეფორმები და გავაუმჯობესოთ ჩვენი განათლების სისტემის საგამოცდო სტრუქტურა. მაგრამ ნუ მოხდა ის, რაც მოხდა. მერტი მოწმეა, მე ეს არ მინდოდა. საერთოდ რეფორმა გავს ველოსიპედის ტარების პროცესს. მე ეს ვისწავლებ საქართველოს პოლიციაში, რომელიც გახდა უკვე ბრენდი საერთაშორისო ასპარეზზე. როგორც კი გაჩერდებ ველოსიპედის, როგორც კი მორჩები ამ ტარებას, იმ წუხეს გადმოვარდები. ვეღარ ატარებ, ვეღარ აგზელებ უკვე სიარულს. ასე რომ, როგორც კი ჩვენ გავჩერდებით რაღაცა ეტაპზე, აუცილებლად რაღაცა ხარვეზები იქნება. მე პირობას ვდებ, ეხლა საზოგადოების წინაშე, თქვენს წინაშე, აბსოლუტურად ყველა იმ ადამიანის წინაშე, რომელმაც დღეს პატივი დაგდოდა, მოვიდა ჩემს წარდგენაზე, რომ ნამდვილად არავითარ შემთხვევაში, არცერთ ეტაპზე, არცერთ ხარვეზი, მით უმეტეს გაჩერებული ველოსიპედი თქვენ არ დაგხვდებათ. რაში დაჭირდათ ასეთი ალეგორიები გაუგებარია დარბაზში თითქოს გაანთლებული ხალხია და ყველაფერი კარგად ესმის. თუმცა როგორც ჩანს პრინციპული შეუთავსებლობა ამ ტანდემს არ ემუქრება. კიდევ ერთი ტენდენცია მთავარმა გმირმა, მაია მიმინოშვილმა წარმოაჩინა, როდესაც თანამდებობიდან გათავისუფლების შემდეგ გაიხსენა, რომ მისი ხელმძღვანელი უკანონო, უფრო მეტიც კრიმინალური საქმეებით იყო დაკავებული. და
ეს მოხდა 2011 წელს გამოსაშვებ გამოცდებზე, როდესაც გარკვეული რაოდენობა და არც თუ ისე მცირე რაოდენობა მოსწავლეებისა ჩაიჭრნენ, ვერ გადალახეს ბარიერი გამოსაშვებ გამოცდებზე და რა თქმა უნდა არ იქნენ დაშვებული მისაღებ გამოცდებზე. გარკვეული რაოდენობა ასეთი მოსწავლეების აგვისტოს თვეში დაგვადგა თავზე, ასე ვთქვათ, გამოცდების ეროვნულ ცენტრში და გამოგვიცხადეს, რომ ჩვენ ჰქონდა სრული უფლება მიგვეღო ერთიან ეროვნულ გამოცდებში მონაწილეობა, იმიტომ რომ მართალია ჩაჭრილები ვართ, მაგრამ ატესტატი გვიჭირავს ხელშიო. Მე იურისტი არ გახლავართ, მაგრამ აქ შავი თეთრია ნაკერი, ეს რას ნიშნავს, ვერ გავიგე. ან რა დისკრიმინაციაა ქართველების? Რა თქმა უნდა, საქართველოს ყველა მოქალაქეზე უნდა ვიზრუნოთ, განურჩევლად მისი ეთნიური წარმომავლობისა, მაგრამ აქ აშკარა დისკრიმინაცია. ჩაჭრილმა ქართველმა მოსწავლეებმა რა დააშავეს? Კარგად ნაცნობი სიტუაციაა. Სად იყო მინისტრის საქმიანობით აღშფოთებული ქალბატონი მიმინოშვილი 2011 წელს? რატომღაც ჩვენს ქვეყანაში საჯარო მოხელეებს მათ თვალწინ ჩადენილი დანაშაული მხოლოდ თანამდებობიდან წასვლის შემდეგ ახსენდებათ? თუ კი ბრალდება სამართლიანია და დიმიტრი შაშკინის საქციელი შესაძლოა კრიმინალად შეფასდეს, მაშინ არანაკლებ დამნაშავეა თვითონ მიმინოშვილიც, რომელმაც დანაშაული დაფარა. თანამდებობიდან გათავისუფლებულის წამებულის მანტია ქართული კანონმდებლობით იმუნიტეტს სულაც არ ნიშნავს. Და კიდევ ერთი ტენდენცია, რომელიც სულ უფრო თვალშისაცემი ხდება. Მაღალი რანგის ქართველი ჩინოვნიკები ჟურნალისტებთან ყველა კითხვას წინასწარ მომზადებული ტექსტით პასუხობენ. ხანდახან ყველაფერი სრულ აბსურდამდე მიდის. Სამაღლება ამ ადამიანებს ზრუნვა. Სწორედ ამიტომ ჩვენ შევქმნით მასწავლებლის სახლი, სადაც 24 საათის განმავლობაში თითოეულ პედაგოგს ჩვენ ვატრეინინგებთ იმისათვის, რათა მათ შეძლონ სასერტიფიკაციო გამოცდების ჩაბარება. ჩვენი ამოცანა არის მათი კვალიფიკაციის ამაღლება და გამოცდაზე მათი წარმატება არის ჩვენი ნამდვილად ჩვენი ამოცანა და არა ვინმის ჩაჭრა. აქ როდესაც საუბრობდით ჩვენ სასერტიფიკაციო გამოცდების ასევე ლიბერალიზაციაზე და მათთვის მეტი კომფორტის შექმნაზე, აქაც იყო ასთა სხვადასხვაობა. ანუ გამოცდების ეროვნული ცენტრი და მისი ხელმძღვანელი იხრებოდა უფრო მკაცრი კრიტერიუმების შემოღებისაკენ? ნამდვილად. და რატომ? თუ კი მკაცრი კრიტერიუმების გავლის შედეგად ჩვენ მივიღებთ უკეთეს მასწავლებლებს, რატო უნდა იყოს ეს მიღებელი სახელმწიფოსთვის და განათლების სამინისტროს? ჩვენი ამოცანა არის მასწავლებლების ასევე სამუშაო ადგილას კომფორტული გარემო შექმნა. ეს არის ჩვენი ამოცანა. ჩვენი ამოცანა არ არის ვინმეს ჩაჭრა. ჩვენ სპეციალურად ამიტომ დაგვყავს და მათ აქვთ საშუალება, რომ მივიდნენ მასწავლებლის სახლში და აიმაღლონ კვალიფიკაცია, სადაც ტრენერები ზუსტად იმ პროგრამას ასწავლიან, რომელიც მათ მომავალში დასჭირდებათ. მათი ამოცანა ჩაჭრა იყო? Არა, ლოგიკურად ისმის ეს კითხვა ბანკოკა. Არა, ჩვენი ამოცანა იყო, რომ მეტი კომფორტი შეგვექმნა პედაგოგებისთვის. ჩვენი ამოცანა იყო, რომ მეტად უფრო კომფორტულად ეგზნოთ მათ თავი გამოცდებზე. ამავე დროს გამოცდების გავლა, სასერტიფიკაციო გამოცდების გავლა მასწავლებლებისგან გულისხმობს თუ არა და მიზნად ისახავს თუ არა იმაში საზოგადოების დარწმუნებას, რომ გამოცდა გავლილი მასწავლებელი და სერტიფიცირებული მასწავლებელი არის უკეთესი, მაღალი კლასის. ხომ ასეა? სერტიფიცირებული პედაგოგი არის გადამზადებული პედაგოგი. ჩვენი ამოცანა არის პედაგოგს შეუქმნათ მეტი კომფორტი გამოცდებზეც და ჩვენ სპეციალურად ამისათვის გავხსენით მასწავლებლის სახლი, სადაც 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს მათი კვალიფიკაციის ამაღლება. იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს პედაგოგები სკოლაში ასწავლიდნენ, მათ ქონდათ სამუშაო ადგილი და იზრუნონ მომავალ თაობას. მეტი კომფორტი ამ შემთხვევაში ნიშნავს მობიერებას შეფასებისას თუ მობიერებას საკითხების შეთავაზებისას? შეუქმნათ ყველა პედაგოგს გაცილებით უფრო მეტი კომფორტი, როგორც გამოცდების დროს, ასევე სამუშაო ადგილის დროს. სპეციალურად ამისთვის ავაშენეთ ჩვენ პედაგოგის სახლი, სადაც 24 საათის განმავლობაში ჩვენი ტრენერები ამზადებენ მასწავლებლებს სწორედ იმ გამოცდისთვის, რომელიც მომავალში მათ მოუწევთ და იმ პროგრამით, რომელსაც მათ მომავალში ექნებათ საქმე. კვალიფიკაციის ამაღლება, როგორც მესმის, არის ამ გამოცდების მიზანი და დარწმუნება საზოგადოებისა და შემდეგ სამინისტროსი იმაში, რომ ჩვენ ვიღებთ კვალიფიკაცია ამაღლებულ მასწავლებლებს. და როგორ დაგვარწმუნებთ იმაში, რომ შედარებით მობიერ და კომფორტულ გარემოში ჩაბარებული გამოცდების შედეგად ჩვენ არ მივიღებთ სუსტ მასწავლებლებს? ჩვენი ამოცანა არის თითოეულ პედაგოგს შეუქმნათ კომფორტული გარემო იმისათვის, რომ მან მოახერხოს მისი კვალიფიკაციის ამაღლება. ამისათვის შევქმნით ჩვენ მასწავლებლის სახლი, სადაც 24 საათის განმავლობაში ჩვენი ტრენერები ამ პედაგოგებს ატრენერებენ სწორედ ზუსტად იმ პროგრამით, რომელიც მათ რასთანაც მათ მომავალში ექნებათ საქმე. მოდი გადავიდეთ მესამე მიზეზზე, რომელიც საინტერესო იქნება ასე განსამარტებლად. ბრიფინგზე თქვენ ახსენეთ ეთნიკურ უმცირესობებთან განსხვავებული მიდგომა და ჩვენ ბრიფინგზე ამას დააკლდა.
დაკონკრეტება. Რა იყო სამინისტროს მიდგომა და რა იყო ავტონომიო შვილის? Ჩვენ გვაქვს ატესტატი, რომელიც მოიპოვება საატესტატო გამოცდის შემდგომ. Მაგრამ ვისაც სურს, რომ გააგრძელოს სწავლა და ეს არის ბილეთი ერთიანეროვნულ გამოცდებზე გადასასვლელად. Ვისაც არ სურს გააგრძელოს საქართველოში არსებულ უმაღლეს სასწავლებლებში სწავლა და მას აქვს სურვილი, რომ წავიდეს უმაღლეს სასწავლებლებში სხვა ქვეყნებში, მაგალითად ეთნიკური უმცირესობები თავისი წარმომავლობის ქვეყანაში უნდათ რომ გააგრძელონ სწავლა, ჩვენ მათ ამის საშუალებას ვაძლევთ, მათ ენიჭებათ ატესტატი, რომელიც აძლევს მათ იქ სწავლის საშუალებას და არა საქართველოში. Და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიდგომა იყო სხვა, რომელიც ამას კარგი. Თუ ძალაში დარჩება გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლების გაწყვეტილება დატოვონეს სამსახური, საინტერესოა რა ვადაში აკომპლექტებთ თქვენ ამ უწყებას? მე ყველაფერი გავიგე, მაგრამ ესე 1-2 კარგი ტრეინინგი თანაც კომფორტულ პირობებში განათლების მინისტრის მოადგილესაც როგორც ჩანს არ აწყინდა.